ნინო, რას მალავ ჩანთაში ამეიღე? მაგას გენაცვალე განსაკუთრებული ის უნდა, რა ქვია, გარემო და Facebook-ზე არის ერთი კაცი მარკოზაშვილი. გაჩერდი. მე ვიცი მათ და მეთქუე. შეიძლება მე ველაპარაკო ჩემს მაყურებელს? აი, ელაპარაკე. Facebook-ზე არის ერთი კაცი მარკოზაშვილი, რომელიც ძველი ნივთებით ვაჭრობს. კახეთში ყიდულობს ძველ სამეურნეო იარაღებს, ნივთებს და მე მასთან მაქვს რაღაცა მიწერ-მოწერა ზოგჯერ ხან ძველ ბარს, ხან ძველ იარაღს რაღაცებს ვყიდულობ. და უცებ დადო დიდი ხაფანგი. ამფერი დიდი. დათვის ხაფანგი, მგელის ხაფანგი. ხო და ქვეშ წერია კომენტარი. რა ღირს შევიძენ და ვხედავ ნინო წერს. შენ თუ პატიოსანი ხარ, შენ თუ პატიოსანი ახლა გაჩერდი. რად გინდა დღეს ახლა გაჩერდი. ახლა გაჩერდი, რაფერ მქონდა შენახული, მაგრამ არ შეხო არ დააწვდი ადამიანს არაფერს ქვეყანაზე. აი მეგობრებო, ახლა მე გეტყვით თქვენ რა შეხება. ისე მამწარებს ხოლმე როდე ვინახე ხაფანგი, იმ წუთას გამახსენდა რომ ამისთვის უნდა მეყიდა. აჰა, შეხედე, აჰა, შეხედე. აქ უნდა დავდო ჩურჩხელა, ვიცი უყვარს მაგას და ხელს წაატანს ამაზე და იმ წუთას ჩავარდნილია ხაფანგში და მერე რას უძამ დანარჩენს მერე მოგიყვებით, მაგრამ რომ მივედი ამ კაცის გამოსართმევად ამ ხაფანგის ფშარ ხიდზე მოდი და მოგცემო მითხრა და მივედი და მე ვუთხარი აგი რას იჭერს მეთქი. ეს იჭერსო ტურას, მელას და მაჩვსო. თქვენ რისთვის გინდათო მითხრა და მე ერთი კაცის დასაჭერად მინდა. კაცის დასაჭერად მოკიდა მგელის ან დათვის ხაფანგსო მითხრა, მაგრამ პატარა ძვირი დაგიჯდებაო და მე ვუთხარი მიღირსი კაცი ძვირი დასაჭერად და მომიტანე მეთქი და ეს არის ახლა თავიდან საწყისი ეტაპისთვის ჭირდება. ნინო, მაგას ჯაჭვი რომ უნდა კიდე და ამას ჭირდება აქ ამას ჯაჭვი ახლა ჩავაბამ და სამე ხეზე სამე ხეზე მიაბაზრო მე რომ ჩავარდები ხაფანგში, რომ იმ ხეზე არ ევიწყვიტო. არ რომ არ ეიწყვიტოს და იქნე იყოს გაჩერებული სანამ მე არ მივალ, ხო? არ უუშვებ, მანამდე მყავდეს ხაფანგში მაგი. როგორც კი გამაბრაზდა ზედმეტი ნერვებს მოშლას დამიწყებს, იცოდი აგი ელოდება, მაგისთვის მაქვს შეძენილი, გადავდები თავი რა. ასე გუჩის პორტფელით დადის ხაფანგში, რომ მithო პატიოსანი ქალია. ხაფანგი დავდივარ. მე კატა მოგაკითხა ნინო. გუჩის ხაფანგი და არა, აგი შენ არა ზურიკოს რომ დავიჭერთ მერე. მერე მოგიყვანს. კატებით რაფერ დაგეშილი მყავს ვეფხვებივით ნახე? ამით უნდა დავიჭირე ზურიკო, შენ რო იცოდე. ამას ჩავდებ კაი მაგის მოხმარება, აი ვიცი როგორ არა ამის ამ კაცო უნდა გავხსნა ამაზე ამოუდო ესა და ოღონდ აქ ჯაჭვი უნდა ჩავაბარო ხეზე მივაბა. ხეზე მიაბა და ამ ფირფიტაზე იქნება იგი რა ქვია? ჯანჯუხა. ჯანჯუხა იქნება და ოი შენ და მარკოზაშვილის შეიშალა ნინოს და მარკოზაშვილის კოალიცია შეიშალა. არაფერი ჩამომიტანს ახლა დიდ ხაფანგს. ამაში ვერ გემემდები. იმაში ფეხით დაგიჭირდა, ამაში ხელით. თავისუფალი ხარ. აა ნახე რა ვქნა. აბა ტყუილა ხომ არ მევიჭერე? შენი ბიძია რომ გამიშვი ერთხელ გახსოვს შენ ბიძიასთან? ხო, მე კი. გურიაში. ლეონიდე. ლეონიდე, ხო. ლეონიდე. ლეონიდე კვაჭანტირაძესთან გამიშვა ჩავწერე. კეჭაყმაძესთან, ხო, რა კაი ადგილას ცხოვრობს. ხო და ლანძღავს მთავრობას. მე ვიწერ, ტექსტებს ვიწერ, მონათხრობებს, ძველ მონათხრობებს და შვილი ეუბნება, მამა დაგვიჭირავენ, მამა. ხო და ლეონიდე მე გაჩერდი ცა დაჭირული არ ვარ? ჯერ რა გინდა თქვენ დაჭირული ხარ ამის გარეშე. ასე პასუხობდი, მაგის გარეშე დაჭირული არ ვარ. მე რომ მიშნერვებს, იმიტომ მე პერსონალურად უნდა დაგიჭირო. აი გამზადებული მაქვს. გამზადილია ნინო, მაგრამ მარკოზაშვილის და ნინოს გეგმა შეიშალა. საინტერესო იარაღია ძა. აი მაგას პატრული აქ მოგიჩენდეს ქუჩაში, რას უხსნი იგენს, ასე თუ იკჭიკჭიკებ ნახავ. პატრულის იდეა არის მშვენიერი. ხო, მაგრამ კაცის დაჭირვა მინდაო რომ მეტყვი, ხაფანგითო, რას გეტყვი პატრული? აია ძა. ჯანჯუხიან კაცს რომ დეიჭერე. ჰა? ნეტა შე პაწა მეტი ჭკუა რომ მოგცე ღმერთმა პაწა მეტი. აწი აღარ ქონდეს მაგის იმედი. აღარა? არა, დავაგვიანე. აგია რაცა აგი. მე ერთმა კაცმა შინაურმა შეურაცხყოფა მომაყენა შენო კაი გაზრდილი არ ხარო მითხრა. მოი დედა. ხო და თვითონ სვეტსკია ძალიან. მერე? ხო და მე ვუთხარი რა ვქნა ჩემო ბატონო არ მოხერხდა მეტი ასტანაში, მეტი კულტურულად არ მოხერხდა. არ გამევიდა მეტი. არ გამევიდა მეტი. კაი, დღეს ასე იყოს, გადავრჩი ხაფანგს. გადავრჩი ერთ საათი ვილაპარაკე და თუ გადარჩი ნახავ.